სენაკის რადიო. შემოდგომა. ფერადი ფოთლები. ისე შრა შუნებენ, ისე გეგებიან ფერდქვეშ. შორს, სადღაც, ზეცასთან ახლოს, ან სულაც ღრუბლებს იქეთ, შეუცნობელში მიგაქანებენ. ფიქრებს კი საზღვარი არ აქვს. ხელოვნებაა თავად უკვდავება. ხელოვნების ნიმუშებს კი მუზებით ქმნიან. იმ მუზებით, ძველ ბერძნულ მითოლოგიას თუ დავუჯერებთ, ზევსისა და მნემოსინეს საიდუმლო კავშირის შედეგად რომ გაჩნდნენ დედამიწაზე. კალიოპე, ევტერპე, მელპომენე, თალია, ერატო, პოლიჰიმნია, ტერფსიქორა, კლიო, ურანია. ეს ჰარმონიის ქალწულები დიდებული პარნასიდან შფოთებენ შემოქმედებს, სულს უფორიაქებენ. დუმარებით შემოსილი შეღამების ქნარი ქრონით იწვევს, შიშველ ლანდებს და ხეებში აქსოვს, ასე ჩუმი, ასე ნაზი, ჯერ ცამი არ მახსოვს. თუმცა საქართველოში ჩვენ ვიპოვეთ ჩვენი პარნასი. ეს სენაკია, სადაც დიდი გალაქტიონის მუზა მერი შერვაშიძე დაიბადა. შენ ჯვარს იწერდი იმ ღამეს მერი, მერი იმ ღამეს მაგ თვალთა ყუდომო, სანდომიანცი სელვა და ფერი, მწუხარა იყო ვით შემოდგომა. სენაკელი მკვლევარი ციცინო ყურაშვილი საოცარ აღმოჩენაზე გვიყვება. სენაკის რადიო. მოგესალმებით ქალბატონო ციცა, ჩემთვის ძალიან დიდი პატივია გიმასპინძლოთ სენაკის რადიოს სტუდიაში. ამ შეხვედრას ველოდი ძალიან დიდ ხანს, იმიტომ რომ სანამ გაგიცნობდით, მე დეტალურად გავეცანი თქვენ ბლოგს, ვლოგს უფრო სწორედ, და ძალიან საინტერესო ამბები ვნახე, ამბები, რომლის მკვლევარიც ბრძანდებით და რომლის სათავეებთანაც თქვენ ხართ. მაგრამ სანამ უშუალოდ ამ თემატიკაზე და კონკრეტული დღევანდელი დღის თემატიკაზე გადავიდოდით, მინდა საზოგადოებამ გაგიცნოთ, ვინ ბრძანდებით, რა პროფესიის ხართ, რა საქმიანობას ეწევით და სენაკში რამდენი ხანია ცხოვრობთ. მოგესალმებით თქვენ და თქვენს მსმენელს. ჩემზე შემიძლია გითხრათ, რომ ჩემი სახელი არის, ცხადია, ციცინო ყურაშვილი და სენაკელი ვარ, აქ დავიბადე, აქ გავიზარდე. ცოტა ხანი ვცხოვრობდი თბილისში სტუდენტობის პერიოდი და კიდე ცოტა სხვა პერიოდი, მაგრამ ზოგადად მაინც ძირითადად მაინც სენაკი და სენაკელი ვარ. აქ ვცხოვრობ ამჟამად, აქ ვმუშაობ, ვარ ექიმი სტომატოლოგი და დღემდე ვმუშაობ. რაც შეეხება იმ თემას, რაზედაც დღეს ვარ აქ მე თქვენთან სტუმრად, ამ თემაზე მუშაობა მართალი გითხრათ ძალიან დიდი ხანი არაა რაც დავიწყე, თუმცა გენეალოგიით და ზოგადად ამ თემით დაინტერესებული ვარ სტუდენტობიდან, მაგრამ ჩემი გვარის გენეალოგიით დავიწყე და შემდეგ მოხდა ისე, რომ ამ არქივებში მუშაობისას აღმოჩნდა, რომ ძალიან ბევრი საინტერესო მასალა ვნახე სენაკზე, სენაკელებზე, სხვადასხვა გვარებზე, დადიანებზე, შენგელაიებზე, ჩიჩუებზე და ასე შემდეგ. მათ შორის ჩემი გვარის შესწავლაც თავისთავად პარალელურად ხდებოდა და ამ მასალებს წესად მაქვს ასე, რომ ვინახავ, ვაგროვებ და მოხდა ისე, რომ შემდეგ ეს მასალები ძალიან გამომადგა აი ამ კვლევებისას. და ყველაზე საინტერესო ის არის, რომ პირველი რაც გავაკეთე და დავწერე, ეს იყო სწორედ შერვაშიძეების გვართან დაკავშირებით და რაც გავბედე და გამოვაქვეყნე. მანამდეც მქონდა რაღაც, მაგრამ რა კავშირი შეიძლება ქონდეს შერვაშიძეების გვარს სენაკთან და როგორც სენაკელს რატომ გაინტერესებთ ეს თემა? გეტყვით, ესე იგი, თვითონ პროკოფი შერვაშიძე, ანუ ცნობილი მერი შარვაშიძის გალაქტიონის მუზის მამა, მე ვიცოდი პაატა ქორდოვანიძესგან, ბატონ პაატასაგან, ადრეც ვიცოდი, ხლა მაინტერესებდა ეს თემა და რომ სენაკში იყო დაკრძალული, მაგრამ აი სად იყო დაკრძალული? პაატას ასეთი ინფორმაცია ქონდა,. რომ დაკრძალულიყო სენაკში ცენტრალური პარკი, სადაც არის ეხლა ახალგაზრდობის სენაკელი იყო თავად? არა. მერის მამა იყო აფხაზეთის მთავართა ფუძემდებლის ქელეშბეის შვილთა შვილი. ანუ მთავრის ერთ-ერთი შტოს წარმომადგენელი იყო. მას ჰყავდა სენაკელი ცოლი, მეუღლე, სენაკელი თავადი ნინო მხეიძე და იყო აქ ცხოვრობდა ერთი პერიოდი, აქ დაიწერეს ჯვარი მან და ნინო მხეიძემ და თვითონ ეს მხეიძეები ეს ტერიტორია, სადაც სენაკია ეხლა გაშენებული, ძირითადად მხეიძეების და დადიანების სამფლობელო იყო. და ერთ-ერთი აქაურ როტშილდს ეძახდა ბოროზდინი, სხვათა შორის ამ ნინოს ბაბუას. სწორედ მისი დამსახურებაა, რომ სენაკი ზუსტად აქ გაშენდა და ეს რკინიგზის სადგური აქ გაშენდა, სადაც ეხლა არის და არა ვთქვათ ნოსირში და იქით. იქ დადიანებმა უარი უთხრეს და მერე იმდენად ალღოიანი და ესეთი ადამიანი იყო, როგორც ჩანს, მან მისცა დაუთმო თავისი საკუთარი ტერიტორია რკინიგზის სადგურისთვის, დაუთმო რკინიგზისთვის, შემდეგ მისმა შვილებმა აი ეს ცენტრალური ადგილი, სადაც ეხლა სენაკი, ქალაქის სენაკია ცენტრი, ისიც საჩუქრად გადასცეს ქალაქს და ასე რომ ფაქტიურად აქ ის სოფლური დასახლება გადაიქცა ნელ-ნელა ქალაქური ტიპის დასახლება და იქ იყო ეკლესია ცენტრში, ქალაქის ცენტრში, პატარა ეკლესია იყო და სწორედ იქ დაიწერეს ჯვარი ნინო მხეიძემ და პროკოპი შარვაშიძემ. ნუ აქედან გამომდინარე მერე მოხდა ისე, რომ ჩემი კვლევით დაიბადა მერი და მისი ტყუპისცალი ძმა სენაკში და აი ეს როგორ მოხდა და როგორ გავარკვიე, ამას უკავშირდება სწორედ ჩემი ამ კვლევის გამოქვეყნების ისტორია. სენაკის რადიო. 2023 წელს გამოქვეყნდა აჭარელი არქივარიუსების მიერ ასეთი ინფორმაცია, რომ ვიპოვეთ, აღმოვაჩინეთო მერის დაბადების მოწმობა თარიღი. და მათი ინფორმაციით მერი დაიბადა 1889 წლის 17 ოქტომბერს. სხვათა შორის გუშინ იყო 17 ოქტომბერი. და სიმბოლურია ესე იგი ჩვენი გადაცემაც. კი, ასე გამოდის. ნუ ძველი სტილით მართალია, მაგრამ მაინც სიმბოლური. და მე რაღაცნაირად მახსოვდა, ეტყობა არც ისე დიდი ხნის წინ და ჩამრჩა გონებაში, რომ ეს თარიღი სადღაც მქონდა ნანახი შევაშიძეებთან დაკავშირებით. ანუ მე მქონდა ამოწერილი და ნანახი ჩვენი სენაკის საკალანდარიშვილოს მთაზე არის ეხლა სასაფლაო, ნატო ჩაუს მთაზე არის სასაფლაო მხეიძეების და იმ არქივის განხილვისას ვნახე, რომ ვიღაც იქ დაკრძალული იყო შარვაშიძე. ნუ გადავხედე ეხლა ამ იმას და ვნახე, რომ პროკოფი ლევანიძე შარვაშიძის ვაჟიშვილი ლევან შარვაშიძე ერთი თვის დაუკრძალავთ 16 ნოემბერს. ეს საფლავის ქვაზეა წარწერა? არა, ეს არის არქივში, ინახება საეკლესიო არქივში ასეთი მასალები ქორწინების, დაბადების და გარდაცვალების. დაბადების აქ არ ჩანს, მაგრამ წერია იქ, რომ ერთი თვის ბავში გარდაცვლილა და დაუკრძალიათ აქა. ეხლა რო შევადარე, ნახეთ, ერთი თვის იყო ლევანი, რო დაკრძალეს აქა ნატოჩაუს სასაფლაოზე და დაიბადა 1890, ესეც 89 წლის 17 ოქტომბერს, ან 16 ოქტომბერს, ნუ ერთი თვე ზუსტად რო. ანუ რა გამოდის ახლა, ისიც თუ 17-ში დაიბადა და ესეც, ესე იგი ტყუპები ყოფილან და საერთოდ ეს უცნობი ფაქტი იყო. რა საინტერესოა. ეს რომ შევადარე ერთმანეთს, ჯერ ეჭვი მეპარებოდა რომ ხო არ ვცდები, შემდეგ პაატასაც გავუზიარე ქურდოვანიძეს, მერე ვფიქრე რაღაცა და ფაქტია რომ შავ თეთრზე ეს წერია ასე და ის მასალა გამოქვეყნებული იყო, სადაც იქაც წერია, რომ ბათუმში მიქაელის ეკლესიაში მოინათლა მერი შარვაშიძე 95 წელს, 1895 წელს და იქ წერია ზუსტად მისი დაბადების თარიღი, წერია მონათვლის თარიღი და ვინ იყო ნათლიები და მამა ვინ იყო და დედა. ანუ ეს ინფორმაცია უზუსტესია და აღფრთოვანებით წერდნენ, რომ ეს ვიპოვეთ, აი მერის დაბადების თარიღი და. ჩემთვის საინტერესო ის იყო, რომ მერის და მისი ძმის დაბადების თარიღი ემთხვეოდა ერთმანეთს და ამით გაირკვა, რომ ეს მერის ჰყავდა ტყუპისცალი ძმა, რომელიც გარდაიცვალა და ესე იგი ამ ფაქტის დამტკიცების უკან დგახართ თქვენ? ხო, ასე გამოდის. ანუ ამით დამტკიცდა, რომ მერი ნამდვილად დაიბადა ამ რიცხვში. თუმცა სხვადასხვა ისტორიულ წყაროებში ასეთ რაღაცებს მოიხსენებდნენ, რომ ზოგან წერია 1888 წელსაა დაბადებული, ზოგან 1895 წელს დაბადებული და ამ დროს 95 წელს ვერ იქნებოდა დაბადებული, იმიტომ რომ 91 წელს ცნობილი ფაქტია და დოკუმენტურად დადასტურებულია მისი კიდევ ტყუპისცალი დებია დაბადებული, მისი უმცროსი დები. ყველამ იცოდა, რომ მას უმცროსი დები ყავდა 91 წელს დაბადებული. და ტყუპები იყვნენ. ტყუპები იყვნენ ისინიც. ანუ ესეც არა პირდაპირ. გარდა ამისა, ნუ რომ მივყევი ამ კვლევას, კიდევ აღმოჩნდა ერთი ფაქტი, რომ კიდევ ერთი ვაჟიშვილი შეძენია პროკოფი შარვაშიძეს, გიორგი დაარქვა სახელი და ისიც გარდაცვლილა ერთი წლისა და ისიც იქაა დაკრძალული ნატოჩაუშში, ანუ საკალანდარიშვილოს სასაფლაოზე. საბოლოოდ მერე პროკოფიც იქ დაკრძალეს და თუ დაიბადა მერი სენაკში, თუ დაიბადა ამ და ამ რიცხვში და ერთ თვეში ბავშვი დაიკრძალა სენაკში, მე არ მგონია რომ ისინი სხვაგან დაიბადნენ სადღაც და ერთი თვის ბავშვი გადმოასვენეს და ან წამოიყვანეს და ან რაღაც ძალიან დიდი იმ რეალობაში მაინც ნაკლებად სავარაუდო იქნებოდა. ნაკლებად. ყველა მით უმეტეს რომ პროკოფი ცხოვრობდა და მუშაობდა, ასე კი ყარსის ბატალიონში, იქ ციხესიმაგრეში იყო არტილერისტი. შემდეგ გადმოიყვანეს ბათუმში, მაგრამ ბათუმში გადმოიყვანეს მერის დაბადების შემდეგ და სავარაუდოდ ძველად კიდევ სამეგრელოში იყო ასეთი ტენდენცია კი არა, ეხლაც არის სოფლებში, რომ პირველად მშობიარობენ ქალები დედმამის სახლში. სავარაუდოდ ეხლა ესეთი მდიდარი ოჯახის შვილი, სადღაც გიუმრიში და ყარსში არ წავიდოდა ორსული ქალი. სავარაუდოდ აქ მისი მშობლების სახლში, აქედან კიდე დასკვნა ის არის, რომ ფიქრობ, აქ დაიბადა მერი და მერე მერი აქ გაიზარდა, აქ ცხოვრობდა კარგი ხანი, შემდეგ უკვე ბათუმში ცხოვრობდნენ და ნუ სადღაც 1907 წლის მერე, როდესაც უკვე მამამისი აირჩიეს რუსეთის დუმის დეპუტატად, შემდეგ პეტერბურგში ცხოვრობდნენ, ასე რომ აი ეს პერიოდი ძირითადად მე მიმაჩნია, რომ სენაკში აქვს გატარებული და ბათუმში. სენაკის რადიო. მაინტერესებს შემდეგ თუ ჩანს მერის კვალი სენაკში. როგორ არა ჩანს, მერის ძალიან ხშირად ჩამოდიოდა სენაკში და მას ჰყავდა აქ დედის ძმის შვილები, ალექსანდრე მხეიძე, რომლის შვილი მარინა მხეიძე იხსენებს და არის ინტერვიუები მასთან, პაატა ქურდოვანიძეს აქვს კიდე სხვებსაც აქვს. პაატა ქურდოვანიძეს ხშირად ახსენებთ, ეს მე ვფიქრობ, რომ სენაკელი, ყველასათვის პატივსაცემი პირველი პიროვნება. დიახ, და პირველად ამ თემაზე სწორედ პაატა ქურდოვანიძე წერდა და აი მარინა მხეიძე ასეთ რაღაცას ამბობს, რომ ჩემი მშობლები ძალიან სტუმართმოყვარეები იყვნენ და ხშირად სტუმრობდნენ ჩემ მშობლებს პეტერბურგიდან მისი პროკოფი და მისი ოჯახი. არის წერილები შემორჩენილი, სადაც წერს ასეთ რაღაცას თვითონ მერი, რომ მერის დიშვილები ყავდა ემიგრაციაში მასთან ერთად, მან გაზარდა გარდაცვლილი დის შვილები. და აი მერის დიშვილების ბედი რადგან არ წუხებდა, ასეთ რამეს წერდა, რომ ძალიან მენატრებით თქვენ და ჩემი სამშობლო, ჩემ სულს ძალიან ენატრებით თქვენო და რომ არა ჩემ დიშვილებზე ზრუნვა და შიში, მე დიდი ხნის ჩამოსული ვიქნებოდი სამშობლოშიო. მე ვფიქრობ, რომ მერის აქაური სიყვარული სწორედ სენაკის, სამეგრელოს სიყვარული ჰქონდა, აქ გაზრდილი რო იყო თავიდან. ყოველ შემთხვევაში ორივე ბებია მისი, მას მარიამი ერქვა, ორივე ბებიას მარიამი ერქვა. ნათლობის სახელი იყო მარიამი და ორივე ბებია აქ ცხოვრობდა, მისი დედის ოჯახი აქ იყო და თავისთავად არ არის გასაკვირი და რომ აქ გაზრდილიყო და აქაური სული ჰქონდა აქ შეთვისებული. ნუ ტრადიციები და განათლება თავისთავად ეხლა ბათუმში ალბათ, შემდეგ უკვე პეტერბურგში მიიღო. იცით რომ ფრეილინა იყო იმპერატრიცას, რუსეთის ბოლო იმპერატრიცას. სენაკის რადიო. ეს ფოტო აქვს რუს ჟურნალისტს, გამოყენებული, არ ვიცი საიდან აქვს და ამ ფოტოზე მთელი ოჯახია ასახული და ფოტოს აწერია ასეთი რამ 1915 წელსაა გადაღებული ქუთაისშიო. სინამდვილეში გარდაიცვალა პროკოფი შერვაშიძე 1914 წლის 31 დეკემბერს და დაკრძალეს 4 იანვარს 1915 წელს. ანუ ეს ფოტო გადაღებულია 1914 წელს სავარაუდოდ და არის უკან ესეთი ხის ღობეები. მე ვფიქრობ, ეს ფოტო სენაკშია გადაღებული, დარწმუნებული ვარ და მეტი არც უცოცხლია მას და ჩამოსულები იყვნენ სენაკში. ალბათ აქ ან უკვე სტუმრობდნენ, იმიტომ რომ მუდმივ საცხოვრებლად უკვე პეტერბურგში იყვნენ გადასულები, იმიტომ რომ ორგზის დეპუტატი იყო რუსეთის დუმის და მაინც სენაკში. კი, სენაკში ბოლო აქ გარდაიცვალა. აქ აი ავადმყოფობით აქ გარდაიცვალა და აქვე დაკრძალეს, როგორც გითხარით ადრე. რამდენად იცის საზოგადოებამ სენაკელებმა ამ ფაქტის შესახებ? ეს თავისთავად უცნობი ფაქტი იყო, იმიტომ რომ თავიდან გითხარით, რომ ასეთი ინფორმაცია იყო თითქოს სენაკში, აქ ცენტრალური პარკი როა, იქ იყო დაკრძალული თითქოს პროკოფი შარვაშიძე და აკაკი წერეთლის სიძე კიდევ დის ქმარი. მაგრამ ამ თემაზეც აუცილებლად ვისაუბროთ უკვე შემდეგ. მაგრამ ამ საბუთებით აღმოჩნდა, რომ დაკრძალული კი არ იყო აქ, აქ მდგარ ეკლესიაში იქნა წესი აგებული პატივით, იქნა აქ ყველანაირი საეკლესიო რიტუალი შესრულებული და შემდეგ დაკრძალეს მისი ორი ვაჟიშვილის გვერდით. ხო და ეს ჩემი აი ამ ცოტა ისეთი სიტყვა აღმოჩენა და ამდენად მხოლოდ ამ დროს გაიგო, მე მგონი სენაკელებმა ამ დროს გაიგეს და მქონდა გამოხმაურება ამის თაობაზე, რომ რა საინტერესოა და რა კარგია რომ მერი ჩვენი თანაქალაქელი ყოფილა და ასე. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი სიამაყეა ამ მსოფლიოში აღიარებული პოეტის, ჩვენი სიამაყის გალაკტიონ ტაბიძის მუზა თუ სამეგრელოში დაიბადა, ეს რა თქმა უნდა ორმაგად და მით უმეტეს სენაკში როცა დაბადებული, ძალიან დიდი სიამაყეა ყველაფერთან ერთად. ძალიან ლამაზია მერი ამ მეთანხმებით. და არა მარტო გალაკტიონის მუზა, საველი სორიმი იყო ძალიან ცნობილი ესეთი მხატვარი, მისი ნახატებიც არის სხვა ნახატებიც, ნუ შანელის მოდელი რო იყო ცნობილია, მაგრამ მაინც მინდა ის აღვნიშნო, რომ ყველაზე მთავარი რა იყო საინტერესო და რატო იყო მერი. იყო არაჩვეულებრივად ლამაზი და გარდა სილამაზისა, ჰქონდა უჩვეულოდ დახვეწილი მანერები, განათლება უაღრესად ესეთი მნიშვნელოვანი და ძალიან დაფასებული იყო, იყო ძალიან თბილი ადამიანი და თავმდაბალი. მას რამდენჯერაც უთხრეს, რომ აი გალაკტიონ ტაბიძემ შენ მოგიძღვნა ეს ლექსიო, სულ უარობდა, რომ მე არა, ნუ სხვა ალბათ იტყოდა, რომ ხო, აი კი და შეიფერებდა, არა, ყოველთვის უარობდა, რომ მე არ ვიცნობდი გალაკტიონს. 1915 წელს გამოქვეყნდა გალაკტიონის მერი და მერი გათხოვდა 1918 წელს. ჯვარი დაიწერა 1918 წელს გიგუშა ერისთავზე, ქუთაისში, წმინდა გიორგის ეკლესიაში და ეს მე ვფიქრობ ასეთ რაღაცას, რომ ადრე გითხარით, პროკოფი გარდაიცვალა 1914 წლის დეკემბერს 31 და 15-ში დაკრძალეს, ხო? 1915 წელს ფაქტიურად მერი ჩამოსული იყო, ფრეილინა იყო უკვე. ჩამოსული იყო. იყო ულამაზესი ქალბატონი და რა თქმა უნდა, ქუთაისში ნათესავები ყავდა, უკვე მხეიძეები იქაც ცხოვრობდნენ, აქაც იყვნენ და კი დაკრძალეს აქ, მაგრამ სავარაუდოდ ქუთაისშიც იქნებოდა ალბათ. და ალბათობა იმისა, რომ გალაკტიონი ნახავდა მერის, იყო იყო ძალიან დიდი 1915 წელს ნახავდა მას გალაკტიონი. სენაკის რადიო. მიჭირავს ძალიან საინტერესო მასალა თქვენი კვლევები, წარმოუდგენლად ბევრი ფოტოთი. ეს არის მისი მეუღლე, მერის მეუღლე, გიგუშა ერისთავი, რომელზედაც ჯვარი დაიწერა ქუთაისში 1918 წელს. შემდეგ უკვე ცოტა ხანი ცხოვრობდნენ აქ და შემდეგ უკვე ემიგრაციაში წავიდნენ ჯერ სტამბოლში, შემდეგ უკვე საფრანგეთში და იქ ცხოვრობდნენ სიცოცხლის ბოლომდე. აი ამ ფოტოზე რას მეტყვით? ეს არის მერი შარვაშიძე, ანუ ერისთავების საძვალეა საფრანგეთში, სენტ-ჟენევიევ-დე-ბუას სასაფლაოზე და არა ლევილში. ეს არის სხვა სასაფლაო, ეს არის რუსი ემიგრანტების სასაფლაო და აქ დაკრძალული არიან მერი, მისი მეუღლე, მერის დედა და გიგუშა ერისთავის ძმა, ისიც გენერალ-მაიორი იყო ჯერ რუსეთში, შემდეგ უკვე საქართველოში ქართული არმიის გენერალ-მაიორი იყო გიგუშა. და ემიგრაციაში გარდაიცვალნენ და იქ დაიკრძალნენ თავისთავად. სენაკის რადიო. ისევ სენაკში გადმოვინაცვლოთ. საინტერესოა, თუნდაც აი მაგალითად მკვლევარებისთვის, თუნდაც ლიტერატურული კუთხით, შემოქმედებითი კუთხით, თუნდაც სუფთა მატერიალურად და ტექნიკური კუთხით, ვთქვათ ასე ვთქვათ. რამდენად მნიშვნელოვანია, რომ სენაკში ეს სასაფლაო შესაბამისად იყოს დაფასებული, შესაბამისად იყოს, ასე ვთქვათ, ყურადღება მიქცეული. მერს მამა და ორი ძმა დაკრძალული აქ. და ესენი დაკრძალული არიან მხეიძეების საგვარეულო სასაფლაოზე. იქ არიან დაკრძალული კიდე თავადი მხეიძე, რომელიც სენაკის თავადაზნაურთა წინამძღოლი იყო ფარნაოზი და ასევე მერის ბიძები. და საინტერესო ის არის, რომ ზუსტი ადგილი ჩვენ ვერ დავადგინეთ. უფრო სწორედ იქ იმდენად უკვე ძველია სასაფლაო. ძველია, იმდენად ძველია, რომ ის ტერიტორია გადავსებულია და მიახლოებითი ადგილი ვიცით, მაგრამ ახლა უკვე იმის შეცვლა რა იდენტიფიცირება თუ შეიძლება აი ამ ადგილების სავარაუდოდ მაგალითად. სავარაუდოდ კი იქვეა მიმდებარედ და სწორედ იქ სადაც ეს მხეიძეები, იქვე არიან ისინიც დაკრძალული და ჩვენ იქ გავაკეთეთ მისანიშნებლად, ჩვენი სენაკი არის ასეთი ორგანიზაცია და ახალგაზრდების ინიციატივა იყო სხვათა შორის, რომ რაღაცა გაგვეკეთებინა და ჩვენი ძალებით რაც შევძელით ეს იყო, რომ გავაკეთეთ სტელა წარწერით, სადაც მინიშნებულია, რომ აქ განისვენებენ პროკოფი შერაშიძე და მისი ორი ვაჟიშვილი და ამდენი წლის მერე მერის და მისი მამის და მისი ძმების სახელზე პანაშვიდი გადაიხადა მამა ავგუსტინემ, მას ძალიან დიდი მადლობა და მხარში დაგვედგა ამ საკითხში ძალიან. ვფიქრობ, რომ ამ ძალიან საინტერესო ფაქტის შესახებ სკოლის მასწავლებლებმაც უნდა იცოდნენ, რომლებიც გალაკტიონს ესეთი ძალიან ისეთი პათოსით და შთაგონებით ასწავლიან მოსწავლეებს და ვფიქრობ, რომ თუ ისტორია ხელშესახებია, ის ორმაგად პატივსაცემია და უფრო მეტი პასუხისმგებლობა გვაქვს ადამიანებს, რომ აი ჩვენგან წასული გენიოსები, გენიალური ადამიანები და ესეთი საოცარი მუზები ძალიან დიდხანს გვახსოვდეს. ამ მიმართულებით თუ არის სენაკში რაიმე ესეთი კონკრეტული ნაბიჯები? კი, ზუსტად მამა ავგუსტინეს თხოვნით, სასულიერო სკოლაში მიგვიწვიეს, ვიყავით მე, ედიშერ ბალათურია და ბატონი პაატა ქორდოვანიძე და ზუსტად ამ თემაზე, ამ საკითხზე, მერიზე, ბავშვებმა ლექსებიც წაიკითხეს გალაკტიონის, კიდე სხვა ლექსები რაღაცა და ძალიან საინტერესო საღამო გამოვიდა ჩემი აზრით და ამაზე იყო ინფორმაცია. მქონდა მერე ჩვენ სურვილიც, მაგრამ რაღაცა მერე რაღაცნაირად სხვა სკოლებთან არ ქონია ამ თემაზე საუბარი, თუმცა ჩვენ არა ვართ წინააღმდეგი და პირიქით მოხარული ვარ თუ დაინტერესდებიან და უფრო ისე ხელშესახებად გავაცნობთ მათ ამ თემას და აი იამაყებენ. მე მაგალითად მიამაყება, რომ მერის ფესვები სენაკშია. რა თქმა უნდა, ჩვენც და სენაკის რადიო აუცილებლად იქნება აი ამ ძალიან საინტერესო საქმის გვერდში. დიდი მადლობა თქვენ რომ მომეცით საშუალება კიდევ ერთხელ შევახსენო სენაკელებს და გალაკტიონის და მერის მოყვარულებს და ანუ იმ ადამიანებს, ვისაც ეს თემა აინტერესებს, კიდევ ერთხელ შევახსენო, რომ მერის შეუსრულდებოდა გუშინ 136 წელი დაბადებიდან და რომ მისი ფესვები სენაკშია და რომ რა ვიცი, დარწმუნებული ვარ, რომ სენაკში კიდევ დაიბადებიან ასეთი ადამიანები, არა მარტო ლამაზები და არისტოკრატიულები და დახვეწილები და განათლებულები, არამედ ისეთი პიროვნული ღირსებებით შემკულები, როგორიც მერი შერვაშიძე იყო. აუცილებლად ესე იქნება, რადგან ჩვენ ჩვენი ფესვები გვასაზრდოებს ყოველთვის. უღრმესი მადლობა. მადლობა თქვენ. პარნასზე მობინადრე ცხრა მუზა დღემდე უფორიაქებს გულსა და გონებას შემოქმედებად დაბადებულებს. თუმცა საქართველოში ერთ-ერთ პარნასზე გალაკტიონმა მერი იპოვა. მაია ღუბელაძე სპეციალურად სენაკის რადიოსთვის.